სასიამოვნოა დილას რო გამოიძებენ, ამანათი მოვიდა. ხო და ეხლა ჩავდივარ ჩემი ამანათის ამოსატანად. ნახევრად მძინავს. პატარა ამანათია, მაგრამ რაღაცეები პირველად გამოვიწერე და ცოტა ხანში გაგიზიარებთ. არ ბატონო ამანათი. ბარემ სანამ ბავშვებს ძინავ მოვასწორ გახსნა. კაი დროს არ დავკარგავ ამაზე, ჩაგერთვებით ცოტა ხანში. ხო ვერ გავხსენი. ძირითადად არის ჰიგიენის საშუალებები, რომელიც დაგვჭირდა. დაგვჭირდა და ეს არის ავოკადოს და ალოეს საპონი მშრალი კანისთვის, გამოიყენება როგორც ტანზე, ასევე სახეზე, ასევე ტანზე. მე ვიყიდე ჩემთვის ეს საპონი მშრალი კანისკენ მიდრეკილი ვარ და ძალიან მინდოდა, სიმართლე გითხრათ, არ მისინჯი არასოდეს, ვიცი რომ ძალიან კარგია. ამ საპონის გამოყენება შეიძლება ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის სუფთა, ნატურალური 100% პროდუქტი და არ შეიცავს სხვათა შორის წყალს. ყველა პროდუქტი, რომელსაც აწარმოებს კომპანია Forever-ი, ჰიგიენის საშუალებები, არც ერთი არ შეიცავს წყალს, რო დააკვირდეთ, ხო? ეხლა თქვენთან აბაზანაში რო შეხვიდეთ და ნახოთ, თითქმის ყველა პროდუქტს ჰიგიენის საშუალებებისას პირველი ინგრედიენტი აქვს წყალი. ასე რომ აქ არის პირველი ინგრედიენტი ალოე ვერა და მერე სხვა დანარჩენი. და ალოე ვერა უფრო მეტად ატენიანებს საერთოდ კანს, ვიდრე წყალი. შინაგანადაც და გარეგანადაც. გირჩევთ თქვენც, არ არის ძვირი სხვათა შორის, ძალიან ხელმისაწვდომია, დიდიცაა, არ არის არც პატარა. რავი, აქებენ ნახოთ აბა, მე გაგიზიარებთ. ეს კიდე იღლის დეოდორანტები. ერთი ჩემი ქალიშვილისთვის, ერთი ჩემი დისშვილისთვის, ნანუჩისთვის და კატოსთვის. პატარები არიან, ერთი 10 წლისაა კატო და ნანუჩი 14 წლისაა და ვიცით ხო ძალიან ძნელია ამ ასაკის ბავშვებისთვის დეოდორანტის შერჩევა. მაგრამ ეს დეოდორანტი ეხლა არ გავხსნი, ნანუჩიმ გახსნას მინდა, ეს ნახეთ დაცულია. არის სრულიად უსაფრთხო, ალოე ვერას ბაზაზეა დამზადებული, არ შეიცავს ალუმინის მარილებს, არ ხურავს ფორებს, არ შეიცავს პარაბენებს და არის ნატურალური პროდუქტი, არ აქვს გამაღიზიანებელი სუნი და შეუძლიათ იმ ადამიანებსაც გამოყენება, ვისაც აკრძალული აქვს დეოდორანტების გამოყენება, ვთქვათ, სარძევი ჯირკვლების პრობლემა ვისაც აქვს. აი იმ ადამიანებსაც შეუძლიათ, ატენიანებს სხვათა შორის კანს, თუ გაქვთ იღლის ქვეშ ჩამუქებული ზონები და არ აქვს სხეულის სხვა ადგილებშიც თუ გაქვთ ჩამუქებული ზონები, აი იმ ჩამუქებულ ზონებსაც აფემქვრთალებს და ატენიანებს. მრავალფუნქციურია და არის ძალიან დიდი, ეკონომიური და ყოფნის ერთ ადამიანს სადღაც წელიწადი, წელიწად ნახევარი. ესეც პირველად გამოვიწერე, ეს არის სკრაბი, ნანუჩიმ ძალიან მთხოვა, მინდა სახის სკრაბიო. ესეც დამზადებულია ალოე ვერას ბაზაზე და ჟოჟობას წიფწა აქვს, ანუ არ არის შიდ, როგორ გითხრა, პლასმასი, როგორც ყველა სკრაბს აქვს ხოლმე და არ არის სინთეზური, არის სრულიად ნატურალური, თითქმის ყოველ დღე შეგიძლიათ ამის გამოყენება, ნანუჩის შემჭამა 14 წლისაა და ცხვირზეო ის მაქვსო შავი წერტილებიო და დედიკო გეხვეწებიო, გამომიწერეო და მოკლედ ხშირი მოხმარების შემდეგ ვიცი რომ გაუქრება ეს შავი წერტილები და ვიცით რომ ალოე ვერაც ეხმარება აი მკვდარი უჯრედების ალაგებას. აი ესეთი საკმაოდ დიდია მოცულობით 100 გრამია, 99 გრამი და კაი ხანს ეყოფა. არის სრულიად ნატურალური. ანუ ბავშვებში შეგიძლიათ გამოიყენოთ აი მოზარდობის ასაკში, როდესაც ეწყებათ აი ეს პრობლემები, დისკომფორტი არ მოწონთ საკუთარი თავი, გრძნობენ რაღაც კანის ისა არ გლუვი არ აქვთ კანი ხოლმე, წუწუნებენ არ მაქვს გლუვი კანი და ასე შემდეგ და შეგიძლიათ აი ეს გამოიყენოთ. ზაფხულის პერიოდში თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ, ვისაც რუჯის მიღება შეგიძლიათ, ეს სახეზეც გამოიყენება და ტანზეც და ვიცით ხო, რუჯი უფრო თანაბრად გადანაწილდება თქვენს სხეულზე, თქვენს კანზე. და ჩამომივიდა ნახეთ. კბილის პასტების ცვენა მაქვს. ჩემი დისთვის და ჩვენთვის. ვიცით ხო, კბილის პასტა რას აკეთებს? არის სუფთა ალოე ვერას ბაზაზე, პროპოლისი შედის იქ და პიტნა და აგვარებს პირის ღრუს ნებისმიერ პრობლემას, ანთებით პროცესებს ალაგებს, ღრძილებიდან სისხლდენას აქრობს, უსიამოვნო სუნს აქრობს, ენაზე ნადებს აშორებს. ერთი სიტყვით სასწაულმოქმედი კბილის პასტა, არ ვიცი. დედაჩემს ცალი თქეს ავქენი, ვუთხარი რომ დაიწყე თქო და არ იწყებდა, არ ჯეროდა ჩემი და ეხლა თვითონ გამომაწერი აგერ ორი ცალი ჩემი დისა. ეხლა კბილებს იკეთებს და იმპლანტებს ისვამს და აი ანთებითი პროცესები რო არ განუვითარდეს და ადვილად წაუვიდეს ეს პროცესი, მისთვის გამოიწერა ესენი. და ჩემს დისშვილს კიდე აქვს ღრძილების ანთება და ვიცი რომ გამოადგება ნამდვილად. და აი ეს ტუჩის ბალმი ჩემი საყვარელი, ბევრჯერ გამიზიარებია თქვენთვის. ეს არის ალოე ვერას ბაზაზე, ჟოჟობა შედის შიდ და პროპოლისი შედის შიდ, არის სრულიად ნატურალური, ატენიანებს, დაგიცავთ მზის სხივებისგან, დაიცავს მზის სხივებისგან ტუჩებს და ატენიანებს, სხვათა შორის მოცულობასაც ძენს ტუჩებს. აუ, გიждები, ძალიან მიყვარს მე პირადად. შეგიძლიათ თქვენ სინჯოთ, ბავშვებსაც შეგიძლიათ, ბავშვების შემთხვევაში შეგიძლიათ გამოიყენოთ. ეს იყო ძალიან მოკლე ინფორმაცია, რომელიც მოგაწოდეთ, მეტი არაფერი არა. მაგრამ მერე ნელ-ნელა კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას მოგაწოდებთ განსაკუთრებით აი ამ პროდუქტზე. დეოდორანტზე იღლიის. მშვიდობიანი დღე.